5 წლის ლუკა განაჩენს ელოდება. ბავშვს სიცოცხლე ისე ძალიან უნდა, რომ პაწაწინა თითებით ებრძვის სიკვდილს. თვალებით კი მხოლოდ ერთ რამეს გვევედრება: გადამარჩინეთ. 9 თვის განმავლობაში პატარა ანგელოზი მშვიდად იჯდა დედის სხეულში და აი დადგა ის დღე, როდესაც ლუკა ამ სამყაროს უნდა მოვლინებოდა. სულ ცოტა იყო დარჩენილი, სულ ცოტა. და აი მშობიარობის უკანასკნელ წუთებში დიდი უბედურება დატრიალდა. არც ბავშვის დედის და არც ფონდის მიზანი ექიმების დადანაშაულება არ არის. დღეს მთელი საქართველო მხოლოდ ერთი მიზნის გარშემო უნდა გავერთიანდეთ და ამ მიზანს სიცოცხლის სიკვდილზე გამარჯვება ჰქვია. Всё, всё, ნუ ჩხუბობ, ნუ. კაი, მომეხი, მომიალო, არ გავალ, всё, არ გაბაზნი. მშობიარობისას წარმოქმნილი გართულებების გამო ბავშვს თავის ტვინი დაუსიანდა. ამ პატარა ანგელოზის გადარჩენის ერთადერთი გზა ოპერაციაა. ურთულესი ოპერაცია საზღვარგარეთ უნდა ჩატარდეს. 5 წლის განმავლობაში ლუკას სიცოცხლის გადასარჩენად ოჯახმა უკანასკნელი კაპიკები გაიღო. ღვთისნიერო ადამიანებო, ამ ანგელოზის გადარჩენა დღეს 11,000 ევროზეა დამოკიდებული. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.